მოგესალმე ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. რატომ გონიათ, რომ არ გიმართლებთ? რატომ გონიათ, რომ არ გიმართლებთ? ნახოთ აბა, რაშია საქმე? მართლა არ გიმართლებთ თუ რაშია საქმე? როგორ ხედავს ამას ტარო? როგორ ხედავს? თქვენ სინაშია ოშო ზენტარო. ჩვენი ორაკული და ჩვეულებრივი კარტი. так, ესე იგი, რატომ არ გიმართლებთ? ნახოთ აბა, როგორ ხედავთ ახლა თქვენ? როგორ ხედავთ აბა? შევეკითხოთ ჩვეულებრივ კარტს. ეს არის ჩვეულების სათამაშო კარტი, რომელიც ხშირ შემთხვევაში უფრო მეტი მთქმელია, ვიდრე ჩვეულებრივი ტარო. იმიტომ რომ ამაში არის გაერთიანებული როგორც თავისი მნიშვნელობა, ასევე ტაროს მნიშვნელობაც. აი მაგალითად, ორიანის ორი გული, ხო? ეს არის ორიანის თასები მაგალითად ტაროში დღესი შემდეგ. ხო, ესე იგი, რატომ გგონიათ, რომ არ გიმართლებთ? როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ თქვენ? კარტია, ხო, როგორ ხედავთ თქვენს ბედს, თქვენს მდგომარეობას ახლა როგორ ხედავს? როგორ ხედავს? აქ ამოხვედით თქვენ ასეთ ნაირად ემოციურ მდგომარეობაში. რაღაცნაირად დათრგუნული ხართ, რაღაცა სტრესულ მდგომარეობაში ხართ. სტრესულ მდგომარეობაში, ну, რა თქმა უნდა, ეს არის თქვენი პრობლემა და არა ცხოვრების. ეს არის თქვენი პრობლემა. ჩვენ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ. ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენს ცხოვრებას, ხო? და როგორც ეთყობა თქვენ, აი ეს ცოდნა მაინცდამაინც თქვენ არ გაგაჩნიათ, არ გაქვთ თუ როგორ წაიყვანოთ თქვენი ცხოვრება უფრო მეტი პოზიტივით, პოზიტიურად, როგორ პოზიტიური ენერგიებით როგორ გაავსოთ თქვენი ყოველდღიური ყოფა და სიტუაციები აგრეთვე. აბა ნახოთ თქვენ როგორ ხედავთ აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, აი ამ სიტუაციასთან მიმართებაში. ესე იგი, პრობლემა ჩანს მამაკაცთან დაკავშირებით, როგორც ეთყობა ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია იყოს თქვენთვის, თქვენზე რეზონირდეს. ესე იგი, პირდაპირ თქვენი ემოციები მიმართულია აი ამ პიროვნების მიმართ, რომელიც მოიაზრება როგორც საყვარელი. კი ბატონო, ვნახოთ აბა ამ პიროვნების გრძნობები. ამ პიროვნების გრძნობები, ეს პიროვნება ამ ეტაპზე რაღაცნაირად ცოტა გაციებულია, რაღაც გაუცხოვებულია და აქედან გამომდინარე ჩანს თქვენი აი ეს უარყოფითი თქვენი დათრგუნულობაც აქედან გამომდინარე არის. აქედან გამომდინარე. თქვენი გრძნობები მაინტერესებს ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, თქვენ ძალიან გიყვართ ეს პიროვნება, აი ჩანს აგერ. აქ ჩანს მეფის გული, კაროლის გული. ესა აგრეთვე ეს არის მეფის თასების მეფე. ხო, და რამდენად არის თქვენთვის აი ეს ურთიერთობა? რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა? ვნახოთ აბა. 10-იანის კვერთხები, 10-იანის ჯვარი ამოდის აქ. Ну, იცით რა არის თქვენ, აი ძალით რაღაცნაირად აცოცხლებთ ამ ურთიერთობას და გინდათ რომ იყოს ეს პიროვნება თქვენს გვერდით. მოდით ნახოთ ეს პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე. ძალით ასე ვერ იქნება, ხო, ყოველთვის. რაღაცა დღის გზაზე რაღაც შელაპარაკება მოხდება, რაღაცა კონფლიქტი მოხდება. შეიძლება ახლა ეს უკვე იყო. ან შეიძლება ახლა ხდება. მაგრამ ჩანს აქ დღის გზაზე რაღაცა კონფლიქტური შეხვედრა, საუბარი ამ პიროვნებასთან. მოკლედ ეს ამ პიროვნებასთან ეს ურთიერთობა რაღაც არა მგონია პერსპექტიული იყოს. თუმცა შევეკითხოთ. შევეკითხოთ აბა, ნამდვილად პერსპექტიულია ეს ურთიერთობა? არა და არა.
ეს ურთიერთობა არ არის პერსპექტიული. აქ ამოვიდა ცხრიანი სხვავები. თქვენი მდგომარეობა და ემსგავსება რაღაც кошмарულ სიტუაციას, кошмарულ სიზმარს, რომელშიც თქვენ იმყოფებით. თქვენი გრძნობები ჩანს ამ პიროვნების მიმართ, მაგრამ ხო ხვდებით ეს რაღაც ეს პიროვნება თითქოს ამედის უფრო царსულისკენ, ეს მდგომარეობა უფრო царსულში მოიაზრება უკვე. და ეს თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ეს პიროვნება უფრო царსულის არის. და მომავალში, მოდით ვნახოთ, ეხლა შევეკითხოთ, მაგრამ სანამ მომავალზე შევეკითხები, მე მაინტერესებს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, მაინც ბოლომდე რომ გავერკვეთ, თუ ვისთან გქონდათ თქვენ საქმე. გავერკვეთ ბოლოს და ბოლოს, ვინ იყო ეს პიროვნება თქვენთვის. ვინ გიყვართ და ვინ გიყვართ ეხლა? ამიტომ რო სიყვარული ასე უცბად არ ხრება. ნახოთ აბა ეს პიროვნება როგორი იყო. ოხ, ძალიან მიზამ დასახული ადამიანი, ძალიან ისეთი ცეცხლოვანი ტემპერამენტის. ცეცხლოვანი ტემპერამენტის, სხვათაშორის რაღაც როცა განმარტოვდება ხოლმე, არის ცოტა დაფიქრებული. წუხარებაში გადასული რაღაცა ისეთი. შეიძლება რაღაცა მომენტებში შიზოფრენიამდეც კი მიაღწიოს მისმა აი ამ დაფიქრებულობამ და ამ ფიქრებმა. Ну, ამას ესე აქვს აწყობილი ცხოვრება, თავისი ცხოვრება, მოუსვენარი ცხოვრება, ასე ვთქვათ. მოუსვენარი ცხოვრება, რომელიც სხვასაც უფორიაქებს ცხოვრებას, გესმით? სხვასაც უფორიაქებს ემოციებს, გრძნობებს. ეს ესეთი პიროვნება, ეს ესეთი პრობლემური პიროვნებაა. ვისთანაც იქნება ყველასთან აი ესეთი პრობლემებით შევა, აი ესეთი პრობლემებით მის ცხოვრებაში. აბა ნახოთ რა მოიტანა ამ პიროვნებამ თქვენს ცხოვრებაში. ამ პიროვნება მოიტანა, ну, გაგაბედნიერათ, ასე ვთქვათ, რა პერიოდიც იყო თქვენთან, თქვენ გრძნობდით თავს ბედნიერად. აბა ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები, ეს არის ჩამოუყალიბებელი პიროვნება. შეუმდგარი პიროვნება. და ნახოთ ახლა, ახლა რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე. Ну, ეს პიროვნება საერთოდ ამცდარია გზიდან, იცით? ცოტა არ იყოს ნაბიჯებს დგამს ისეც, რომ თავისთავისვისაც საშიშია. აი ეს გადადგმული ნაბიჯები. ნახოთ აბა კიდევ მე მაინტერესებს, რამდენად მოსწონდა სამყაროს ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა. იცით რა არის? აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ამ სიტუაციამ შეანელა თქვენი ცხოვრების რიტმი. თქვენ რაც უნდა გაგეკეთებინათ, ხო? აი ამ პიროვნებასთან ურთიერთობის, აი ამ დრომ, ამ დროში შეგეძლოთ თქვენ რაღაც ბევრი უფრო უკეთესი რამე გაგეკეთებინათ. ანდა რა არის, იცით? აი რაღაცა დაგხიათ უკან. ბევრად დაგხიათ უკან. შეიძლება ეს იყოს კარიერა, წარმატება, ფინანსები, რაღაც. აი ბევრად უფრო დაგხიათ ყველანაირად. შეიძლება თქვენს ახლობლებსაც ადგინეთ გული ამ პიროვნების გამო, მათ არ უნდათ ეს პიროვნება და აი ნახეთ ახლობლები, რომლებსაც გული შესტკივათ თქვენზე, ნუ არ მოსწონდათ ეს პიროვნება სათქვენოდ. სათქვენოდ. Ну, აქ შეიძლება კიდევ ერთი შეკითხვა დავსვათ, რომ აბა როგორ რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას? რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას თქვენ ცხოვრებაში? თქვენ მარტო ხედავთ აქ. მარტო ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ჩანხართ უფრო მეტი ამ პიროვნებაზე, ბევრად მეტი. და ხოლო ეს პიროვნება არის რაღაცნაირად გამოფიტული ენერგიებისაგან და იცით როგორ, აი დაბალი ენერგეტიკული ვიბრაციებით ყოფი ადამიანი. ხო, რაღაცა ესეთი დისჰარმონია იყო თქვენ შორის მენტალურ დონეზე. მაგრამ ნუ ამ გრძნობებს რა ვუყოთ, როცა თქვენ გრძნობები გქონდათ. ხო, ეხლა ვნახოთ მომავალი. მომავალი შევეკითხოთ აბა მომავალზე. მომავალზე შევეკითხოთ თქვენზე, თქვენი მომავალი, აბა ნახოთ როგორ ხედავს.
როგორ ხედავს თქვენს მომავალს. თქვენი მომავალი, კვერთხები. რაღაც იმედიანად უყურებთ რაღაცა გზას, შეიძლება წასვლას აპირებთ სადმე დიდ გზაზე და დასახული მიზნები, აი რაღაცა ფინანსური საკითხებისთვის. ფინანსური საკითხები, გზა ჩანს, აი გზა და რაღაც წამოწყება რაღაცა საქმის. აბა ნახოთ, რამდენად შედეგიანი იქნება ეს საქმე თქვენთვის. აბა ნახოთ. აჰა, ეს ნახეთ, ახლა წამოწყებული საქმე, რომელიც აბა რა შედეგს დადებს, ნახოთ. რა შედეგებს მოიტანს თქვენ ცხოვრებაში, აი ეს საქმე. აი შვენიერი ცხრიანის თასები, მატერიალურ დონეზე კმაყოფილება. მატერიალურ დონეზე კმაყოფილება. და აბა ნახოთ კიდევ თქვენი მომავალი, რა მოდის მომავლიდან? მომავლიდან მოდის დიდი სიხარული. დიდი სიხარული. ახლა ნახოთ ოშო ძენტაროს შევეკითხოთ, რა მოდის მომავლიდან თქვენთვის? რა მოდის მომავლიდან თქვენთვის? ნახოთ. თქვენ აცნობიერებთ, იცით როგორ, სიტუაციას, ну რაღაცა გამოცდილებების საფუძველზე თქვენ უკვე შეგიძლიათ რომ გადააფასოთ რაღაც საკითხები და ზემოდან დასკერით, აი ამ თქვენს ცხოვრებას, თითქოს თქვენს სიტუაციას ძალიან კარგად ხედავთ თქვენ შეცდომებს, ყველაფერს აბსოლუტურად. და ნახოთ აბა შემდეგ მომავლიდან რა მოდის, რა მოიჩქარის თქვენკენ. აბა ნახოთ, ბედნიერება, კმაყოფილება, წარმატება, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. არ არის გამორიცხული რომ ფეხმძიმობა, ბედნიერება, დაოჯახება, ფეხმძიმობა, შვილი, შვილის ყოლა, ნაყოფიერება. აგრეთვე ნახეთ ესეთი ძალიან ძალიან კარგი რომანტიული ურთიერთობა. ძალიან კარგი რომანტიული ურთიერთობა. და რას მოგიტანთ ეს რომანტიკული ურთიერთობა, ნახოთ აბა. ეს მოგიტანთ სიმშვიდეს, სულიერ სიმშვიდეს, გაწონასწორებულობას. გაწონასწორებულობას. და ნახოთ აბა კიდევ ძვირფასი, კარგი რა მოდის თქვენთვის მომავლიდან. ძვირფასი და კარგი. მოდის აი ეს ჩემი საყვარელი არკანი. მოდის აი ეს ბედნიერება, წარმატება და იცით შინაგანი ხმა. Ну თუ არ კარნახოთ კი არა და რაღაც არ გრძნობთ ამას, რომ მომავლიდან რაღაც კარგი მოდის თქვენთვის. უი, უი, რა კარგი კარტებია. ძალიან ძალიან კარგი კარტები ამოდის. შესანიშნავი, შესანიშნავი არკანები ამოდის. აი ესე, ეს მინდა ბოლოს გაჩვენოთ, რომ დასკრინოთ და შეინახოთ. ბედნიერება, ბედნიერება, საერთოდ ზოგადად ტაროში ვარსკვლავები, კოსმოსი, მთვარე. მთვარე წარსულია, მაგრამ მთვარე აგრეთვე შინაგან ხმასაც, ინტუიციასაც ნიშნავს. აგრეთვე კრისტალები, კრისტალები ბედნიერების მომტანი, დელფინები ბედნიერების მომტანი. თქვენი აგრეთვე ნახეთ ახალი ციკლი. თქვენ ცხოვრებაში მეორეთ იწყება რაღაცა სიახლე. აი ფორტუნა. ფორტუნა, გადასარევი ინფორმაცია თქვენთვის, გადასარევი. ძალიან კარგი. რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? აი ეს მოდის, ჩემო კარგო. აი ესეთი ინფორმაცია თქვენთვის. ესეთი მშვენიერი, ესეთი ლამაზი. აი ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვ და შეგიძლიათ დაგვიშინოთ, შეინახოთ ეს ინფორმაცია, რომ ერთგვარი პროგრამაა ეს თქვენთვის, რომ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში.
პერსონალურად ტაროს გასვლის დროსაც შევადგენთ აი ასეთ პროგრამას ინდივიდუალურად თქვენთვის და გამოგიგზავნით ან თქვენ თვითონ დასკრინავთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთაც ინფორმაციაში. იქ არის მითითებულის აპლიკაციები, რომელ აპლიკაციაშიც მოხდება თქვენთან ვიდეოს ზარით დაკავშირება და გასაუბრება. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო. ამ ინფორმაციით იქნებით თქვენ შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. თან ამავე დროს ასე ვთქვათ, შევკრავთ იმ პროგრამას, აი ამ ტაროს არკანებით. არკანები, ერთი არკანი, რომელიც შეიცავს რაღაც განუმეორებელ რაღაც ინფორმაციას, ინფორმაციის მატარებელია. და უკვე რამდენიმე არკანი, ეს უკვე მნიშვნელოვანი ერთგვარი ფორმულაა. და ეს გადმოგეცემათ, აი ეს ფორმულები, ეს პროგრამა თქვენ, რომელიც იმუშავებს თქვენი ცხოვრების უფრო უკეთესად, წარმატებულად წარმართვაში. როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერულ სფეროში. მინდა გიწურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.